ყველაზე დიდი თავის ტკივილი რა არის ხოლმე გარტეხ ასაკში, რაც გვიჩნდება სახეზე, ხო? Pimples, აკნე, გამონაყარი პრიშიკები, ესე ვეძახით ხოლმე ჩემს ბავშვობაში. ჰორმონების გამო ისევ და ისევ ბიჭებშიც და გოგონებშიც, ანუ კანის ცხიმიანობა იმატებს განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში და მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ განსაკუთრებით ძილის წინ თუ ძალიან ცხიმიანი კანი გაქვთ, ანუ სახის pH-ის შესაბამისი, როგორც გითხარით, კანის pH არის სადღაც 5-6, დასაბამი საშუალება უნდა ვიხმაროთ, თუ ოდნავ ცხიმიანია სალიცილის მჟავითაც შეგვიძლია გავიწმინდოთ ხოლმე დამატებით. კარგად დავიტანიანოთ, ვიხმაროთ, გამოვიყენოთ ბზის დამცავი, ბიჭებმაც გამოიყენეთ ბზის დამცავი, ვიცი რომ არ გიყვართ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ქიმიური ან მაგალითად თუთის შემცველი მინერალური, რაც დაიცავს კანს მზის დამწვრობისგან, პიგმენტაციისგან, მზე კანის კიბოს მზის ექსპოზიცია დიდხანს გვიზრდის, აკნე უფრო ნაკლებად ხილვადი გახდება და გაქრება. თუმცა თუ განსაკუთრებით გოგონებში უკვე მენსტრუაციაც გვაქვს, მკერდიც გაიზარდა და სახესაც ვიბანთ, თუნდაც ბიჭებში და რაღაცა დამატებით სალიცილის მჟავას ვიყენებ, კანს ვიწმენდ, ვიტანიანებ და ეს აკნე არ ქრება, ხო? ანუ რა ხდება? ამ დროს ჩვეულებრივად შეგვიძლია რომ მივმართოთ დერმატოლოგს და დაგვეხმარება, იმიტომ რომ არსებობს უამრავი საშუალება, რომელიც ძალიან მარტივად გვაშორებს აკნეს. თუმცა, ანუ როგორც ვთქვით, ეს ჰიგიენური საშუალებები არ მუშაობს, დაგვეხმარება დერმატოლოგი.